ზუგდიდის გამგეობის კულტურისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის თანამშრომლებმა თემში მცხოვრებ ახალგაზრდებსა და საზოგადოებრივი ორგანიზაციის წარმომადგენლებს 2015 წელს განხორციელებული პროექტები გააცნეს. შეხვედრა ორგანიზაცია საუნჯეს ინიციატივით გამგეობის ხდომათა დარბაში გაიმართა. თავის მხრივ ახალგაზრდებმა გამგეობის წარმომადგენლებს შესთავაზეს მომავალი წლის ბიუჯეტში სოფლებში არსებულ გამოუყენებელ შენობებში ფართის გამოყოფა გაითვალისწინონ, სადაც ისინი კულტურული და განმანათლებლო ღონიძებები ჩატარება შეძლებენ. შეხვედრა პროექტის საჯარო სივრცე ახალგაზრდებისთვის ფარგლებში ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით შედგა. ახალგაზრდების მოთხოვნით, სურვილით დღეს თვითმმართველობამ წარუდგინა მათ მიმდინარე წელს უკვე განხორციელებული ახალგაზრდული სპორტული და კულტურის სფეროში განხორციელებული პროგრამების ანგარიში. ახალგაზრდებს ასევე ჰქონდათ მათ მიერ შემუშავებული წინადადებები და ხედვები, რომელიც არის უფრო მდგრადი და საინტერესო სოფლებში ახალგაზრდული ღონისძიებების განხორციელების ხელშეწყობისათვის. ჩვენ ახალგაზრდული მმართველებით, ახალგაზრდული აი მხარდა ეს პოლიტიკის ფარგლებში, ახალგაზრდების განვითარების ფარგლებში გვაქვს ამ წელს ბიუჯეტი. ეს არის სხვადასხვა მიმართულებით: სპორტი, ახალგაზრდობა, კიდევ განსაკუთრებული ნიჭიერი ბავშვების დაფინანსება და ესე შემდეგ, სადღაც იქ 1-20,000, რომელიც არის ახალგაზრდული მიმართულებით. მე კულტურულ ღონისძიებებშიც არის გათვალისწინებული, ეს არის სკოლის დაამთავრე, როცა სკოლას დაამთავრებენ ბავშვები, ეს ბოლოს არის დაფინანსება. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის 2015 წლის ბიუჯეტში კულტურული, ახალგაზრდული და სპორტული ღონისძიებებისთვის 2 მილიონ ლარზე მეტია გათვალისწინებული.